მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათი. ახალ ამბებს იზიგურნაძე გაგაცნობთ. ვაშინგტონის სავიზო სანქციები პოლიტიკური შეფასებების თემა თბილისში. ქართული ოცნების წევრები, დეპუტატები, სამართალდამცველები და კერძო პირები ცნობილია, ვინ მოხდა ამერიკის შეერთებული შტატების ჩამონათვალში, თუმცა უცნობია მათი სახელები და გვარები. ვაშინგტონის გადაწყვეტილებას უსამართლოს უწოდებენ მართულ გუნდში, სადაც ურმაგ სტანდარტზე საუბრობენ. იხსენებენ წინა ხელისუფლების პერიოდში დემონსტრანტების დარბევის მეთოდებს, სწორედ ამიტომ უკვირთ, რატომ არ ჰქონდა შტატებს რეაგირება, მათ შორის 7 ნოემბრისა და 26 მაისის მოვლენებზე. ანუკა ბუავა მუშაობს თემაზე, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს. ანუკა, როგორ პასუხობენ ვაშინგტონის გადაწყვეტილებას უმრავლესობის წევრები და რას აცხადებენ ოპოზიციაში? სუვერენიტეტის დასაცავად მიღებული კანონის გამო სანქციების დაწესება ვაშინგტონის მხრიდან მართველი გუნდის შეფასებით არის უსამართლობა. ისინი პარალელს ავლებენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, წინა ხელისუფლების პერიოდში განვითარებულ მოვლენებსა და დემონსტრაციებზე და ინფორმებსა და მეთოდებზე, რომლის მეშვეობითაც მათ შორის 7 ნოემბერსა და 26 მაისს მოხდა დემონსტრანტების დაშლა. ქართულ ოცნებაში ამბობენ იმას, რომ დასაუბრობენ ადამიანურ მსხვერპლზეც, რომელიც იმ პერიოდში იყო და ისინი ამბობენ, რომ ამ ფაქტებთან დაკავშირებით მაშინ შტატებს რეაგირება არ ჰქონიათ და მათ უფრო მეტიც, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, არც კი დაუგმიათ მსგავსი ფაქტები. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ იმას, რომ ეს არის ორმაგი სტანდარტი და ახლა შეერთებული შტატების მხრიდან სანქციების დაწესება გამჭვირვალობის კანონის გამო არის უსამართლობა და შესაბამისად ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები არის მიუღებელი და დაუშვებელი. მივიჩნევთ სამართლიანად, რომ დემოკრატიის სამართლიანობის გარანტი და სიმბოლო იყო ამერიკის შეერთებული შტატები და ხდება დევალვაცია აი ამ ღირებულებების ჩემთა სამწუხაროდ. ესე იგი, დამოუკიდებელ თავისუფალი ქვეყნის ლეგიტიმურად არჩეულ პარლამენტის წევრებს ასანქცირებენ, რატო? იმიტომ რომ კანონი რატო მიიღეო? პოლიციელებს ასანქცირებენ იმის გამო, წესრიგი რატო დაიცავიო? საგიჟეთი გვაქვს რა? მე არ ვიცი, ეს ორმაგ სტანდარტსაც ცდება. ეს არის უსამართლობის, არაადეკვატურობის გამოვლინება. სუხვარ ამას რომ ამბობ, მაგრამ მათი ქმედების შედეგია. და აქვე შეგახსენებთ, 2012 წლამდე რეჟიმი რო იყო, რეალურად რეჟიმი, სადაც ადამიანის უფლებები გათელილი იყო. მიტინგის შემდეგ გახსოვთ თქვენ, რომ იმა ჯიხურზე შემოგდებული გარდაცვლილები, ხო? ვინმე გახსოვთ, რომ რომელიმე ან სანქცია დაეწესებინათ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ან ეთქვათ, რომ ეს მიუღებელია, დასაგმობია? ვინმე ახსოვს? არა. მაგრამ სამაგეროდ საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყნის ლეგიტიმურად არჩეული პარლამენტის წევრებს, მართველი პარტიის წევრებს ასანქცირებენ, რატო? იმიტომ რომ კანონი რატო მიიღეო? და რა კანონი? რო ჩვენ დავიცვათ ჩვენი სუვერენიტეტი, ჩვენი თავისუფლება. ერთი კითხვა მაქვს. მთელი ქვეყანა რო ყავთ დასანქცირებული, ჩვენ კაი, გასაგებია თქვენი მიდგომა და საზოგადოებამაც გაიგო ეს ორმაგი სტანდარტი, მაგრამ ხალხს მაინც მოუხსენით სანქციები? უიზო მიმოსვლა დაუწესეთ ხალხს, ხო? ამბობთ, რომ ხალხს უჭერთ, ქართულ ხალხს მხარს, ქართულ ბიზნესს თავისუფალი ვაჭრობა მიეცით, მოუხსენით თავისუფალ ბიზნესს, ქართულ ბიზნესს ვაჭრობა. ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას და სანქციებს მიესალმებიან ოპოზიციაში, თუმცა არის თუ არა ეს ორმაგი სტანდარტი, ან ამართლებენ თუ არა იმ მოვლენებს, რომელიც წლების წინ ვითარდებოდა, ამაზე ოპოზიცია არ საუბრობს. ერთი ნაწილი, მაგალითად ნაციონალური მოძრაობა, მიიჩნევს, რომ ეს არის თვისობრივად განსხვავებული საკითხი და მათ შორის პარალელების გავლება იგივე 7 ნოემბრისა და 26 მაისის მოვლენებსა და ახლა საქართველოში განვითარებულ მოვლენებს შორის არის შეუძლებელი. მეორე ნაწილი კი ფიქრობს და ამბობს, რომ მათ კარგად ახსოვთ წინა ხელისუფლების მიერ ჩადენილი დანაშაულები, მათ შორის თუ როგორ ხდებოდა 7 ნოემბრის აქციის დარბევა და შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ ახლა ამ წარსულის მოვლენებიდან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლებამ გაკვეთილი უნდა მიიღოს. ჩვენ პირდაპირ ეთერში უყურეთ ათობით სპეცრაზმელი, როგორ უთყამდა ერთ ადამიანს და ყოველდღიურ რეჟიმში უყურებთ, როგორ უვარდებიან ოჯახებში ადამიანებს. ჩვენს პარტნიორებს ექნება რეაქცია და მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ეს აქციები უკავშირდებოდა რუსულის კანონის წინააღმდეგ აქციებს და ევროპული მომავლის დასაცავად, თვისობრივად სხვადასხვა რამეზე ვლაპარაკობთ. დღეს სამწუხაროდ ხელისუფლება არ გვის კონსტიტუციას, საგარეო კურსს სვლის და შესაბამისად უნდა ესმოდეთ, რომ ამისთვის ისინი საზღაურს მიიღებენ.
Зина Хелисифле без дрос, мы выгавил позиция шида, иртертима на целевара, шуди ноембри с дарбега, без схорпли с рангши, да, цалин каргат махсов, соцдайпси, майсиц, маграм, сороди митом, с гавси, дарговиби, арган меурдес, сакартулос Хелисифле, бас торметиц, без манзелзе, унда есть цавлачку, ахалгазрдоба, с румель псариан, сакартулос сам сахарши, арунда гаус сортнен, и серогорцу сордебия. Америкис Пхридан, Картули Халхи, Лудебам Хардач, Раздара, Санкции, Псасиац Хадебен, Амасац Хадебен, Картули Отснебашида Пикробен, Румаштат, Абизгадат, Отилебах, Ларисус, Амартловина, Иден Картули Халхи, Скаргадах, Сос, Лебисцин, Ганвитара Були Мовленеби, да, Мовленеби Шедегат, Даргуэ Ули Адамиани, Суплебеби. Сейчас я вам сказал, Картули Отснебашик, Идеверт Халамбобен, Имастром, Эзгадат, Отилеба, Арисус, Амартл. Следуйте, Лапаракиром. Эсарис усамартлобис пики. Машин родесац орета сам тормет слепши. Пирдапир Руставели сисхлес пардагебит иго, мортули. Мицвалебулебит, мокудинебули халхит. Витомцда убедури шемтховис дагамо. Агмоченилнеби икмен сагазето джихуребзе, игиве таваргамзирзе. Машин родесац кортептан ахалгазда бичеби чайцмен. Машин родесац гамцемлитис гуари арсебос. Джерки дев гиргулиани сисхли армауцмен диет. Да, телсазогадоебас, эст кивили ахсус дар. Амдени асеули адамиани. Наутухши чацхирули бичеби. Цихеши моцкобили провоцирули бунти да ик гаможлетили патимреби. Цамеба, танджуа, бизнесис рекети. Эрти мимартулебит майнц гажгаребули кода даекнавлебина винмес. Ту сакартвелос меговарია რომ Сааკაშვილი იმსახურებს დასანქცირებას მინიმუმ რომელიმე მინისტრი მაინც იმსახურებს ან დეპარტამენტის სამძლეველი. Არა დუმდა მაშინ ევროპარლამენტი, დუმდა სამწუხაროდ ამერიკის შეერთებული შტატები და შუქურასაც კი უწოდებდნენ მას. Ეს ქართული საზოგადოებისთვის მე მინდა უთხრა გუცხოებად და არანიშნის მოგებით ჩვენს პარტნიორებს ქართული მენტალიტეტისთვის ეს წარმოუდგენელი რამ არის. Როდესაც უსამართლობას ხედავს, ჩვენ შეიძლება შევეგუოთ გაჭიროებას, შევეგუოთ შიმშილს, შევეგუოთ ყველანაირ გამოწვევას, მაგრამ ქართველი ადამიანი არ ეგუება უსამართლობას და ორმაგ სტანდარტს. Санкциების დაწესების შესახებ შტატების გადაწყვეტილება ორი დღის წინ გახდა ცნობილი. Აქ საუბარია 20-დან 30-მდე ადამიანზე, მათ შორის არიან ქართული ოცნების წევრები, დეპუტატები, სამართალდამცველები და კერძო პირები, თუმცა როგორც აღნიშნეთ, კონკრეტულ გვარებს ვაშინგტონი ჯერჯერობით არასახელებს, გაშხერდა მხოლოდ ის, რომ სანქციები დაწესებული არის კონკრეტული ადამიანების მისამართით. Მადლობა შტატების გადაწყვეტილებაზე პოლიტიკური შეფასებები ანუკა ბუავამ გაგვაცნო. Украина და Молдова ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკების დასაწყებად ყველა კრიტერიუმ საკმაყოფილებენ. Ამის შესახებ განცხადება ევროკომისიის პრესსპიკერმა გააკეთა. Გავრცელებული ინფორმაციით ევროკავშირის ელჩები უკრაინასა და მოლდოვასთან მოლაპარაკების დაწყების საკითხს შემდეგ კვირაში დაუბრუნდებიან. გადაწყვეტილებას უსამართლო დამოკიდებულებას უწოდებენ საქართველოში. Უფრო კონკრეტულად რა შეფასებები კეთდება თბილისში, ამას სალომე უერთაშვილი გვეტყვის, რომელიც უერთდება კურიერის ეთერ. Სალომე, როგორ აფასებენ პოლიტიკოსები აი ამ გავრცელებულ ინფორმაციას? Საკითხი დილიდან არის პოლიტიკური შეფასებების საგანი, როგორც ოპოზიციაში, ასევე სახელისუფლებო პარტიაში. მართლ პარტიაში ამბობენ, რომ ეს არის უსამართლო დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებით, თუმცა იგივე მოსაზრება არ აქვთ ოპოზიციაში, სადაც ფიქრობენ, რომ უკრაინასთან და მოლდოვასთან მიმართებით არსებობს არაერთი განხორციელებული რეფორმა, წინსვლა და სწორედ ამიტომ მიიღო ევროკომისიამ ეს გადაწყვეტილება, რაც შეეხება საქართველოს, როგორც ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, დასავლურ კურსთან დაკავშირებით არის კითხვები, ამასთან დაკავშირებით კეთდება განცხადებებიც და სწორედ ამიტომ ოპოზიციის თქმით უსამართლო დამოკიდებულებაზე საუბარი არასერიოზულია. Молдовасა და უკრაინასთან მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილება ევროკავშირისგან არის პირველ რიგში პოლიტიკური გადაწყვეტილება. Მაგრამ საქართველოსთან მიმართებაში, მაშინ როდესაც საქართველო იყო ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებასთან და გაწევრიანებასთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ბოლო ორი წლის განმავლობაში განსაკუთრებით პრაქტიკულად საქართველომ დაკარგა ეს მოწინავე პოზიციები. ბუნებრივია ევროკავშირის გადაწყვეტილებაც იქნება ადეკვატური.
მოლდოვასთან დაკავშირებით. ფრიად ითქვა, რომ კორუფციის პრობლემები იქნა მოგვარებული და გადაიყვანა შემდეგ საფეხურზე და ქართული ეთნება ტერორისტულ ორგანიზაციას ადარებს ევროკავშირს და რადიკალებსა და რევოლუციის გადატრიალებაში მდებს ბრალს. ბუნებრივია, ეს არის სწორედ იმ ტიპის დამოკიდებულება, რა ვითარებაშიც შეუძლებელია ამ ორგანიზაციაში წევრობა. ეჩეხება სახელისუფლებო პარტიას ქართულ ოცნებაში, როგორც უკვე გითხარით, უსამართლო დამოკიდებულებაზე საუბრობენ. მათ მაგალითად მოჰყავთ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშები, სადაც საუბარია მათი თქმით უკრაინასა და მოლდოვაში კორუფციის ფაქტებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ იმასაც, რომ მედია თავისუფლების თვალსაზრისითაც უკრაინასა და მოლდოვაში არის პრობლემები, საქართველო კი ყველა კრიტერიუმით წინარე, შესაბამისად დამოკიდებულება, რომელიც არსებობს საქართველოსთან მიმართებით, მათი თქმით არის უსამართლო. მორიგი გამოვლინება უსამართლობის და ორმაგი სტანდარტის ვიხილეთ, გამოვიდა ევროკომისიის წარმომადგენელი და თქვა, რომ ესე იგი მოლაპარაკებები უნდა გაუხსნათ მოლდოვას და უკრაინას, იმიტომ რომ ყველა პუნქტი შეასრულესო რეფორმის. რამდენიმე კვირის წინ თეთრ სახლში ანგარიში ვრცელი სტატია იყო, სადაც კორუფცია, ადამიანის უფლებების შელახვა, პიონერია უკრაინა და მოლდოვა. ამ დროს საქართველო რო იცოდეთ, მათ შორის კორუფციასთან ბრძოლაში, მათ შორის სამართლიანი სასამართლო, მათ შორის მედია თავისუფლება, მათ შორის ადამიანის უფლებებით, ბიზნესის ხარდამჭერის მიხედვით 45 ადგილას არის მსოფლიოში. ამის შემდეგ ვინმე ზენა მოუტრიალდება და ამბობს, რომ საქართველო არ იმსახურებს და ეს ორი იმსახურებს მოლაპარაკების გახსნას. ამას ექნება თავისი შეფასებების და შედეგებიც და მსოფლიო ახალ წესრიგში დარწმუნებული ვარ, სამართლიანობა გამოიმარჯვებს. ვერიდებით ჩვენ მაქსიმალურად, რომ ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან მიმართებაში ჩვენი უპირატესობის ხაზგასმა მოვახდინოთ, რადგან ერთი ომშია, ხოლო მეორე იბძვის იმისათვის, რომ ევროკავშირის წევრი გახდეს. ჩვენ ამას, რა თქმა უნდა, არ ვეწინააღმდეგებით, მაგრამ უსამართლოდ ნუ მოიქცევიან. ახლაც ისეთივე მართლები არიან ადამიანები, რომლებიც აფასებენ საქართველოს ნაკლები ქულებით, ვიდრე მოლდოვას და უკრაინას, როგორც ისინი მართლები იყვნენ, როცა ჩვენ ევროპერსპექტივა მოგვანიჭეს და ჩვენს ორ მეგობარ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი. დარწმუნებული ვარ, ჩვენ არამხოლოდ ევროკავშირის სრულუფლებიან წევრობას მივახცევთ, არამედ მთელ მსოფლიოს დაუმტკიცებთ ჩვენ სიმართლეს. ევროკომისიაში აცხადებენ, რომ უკრაინა და მოლდოვა მოლაპარაკების დასაწყებად ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებენ. მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში სალომე უერთაშვილის საუბრობდა. ევროკავშირის გადაწყვეტილებები დამსახურებაზე დაფუძნებული რომ ყოფილიყო, საქართველოსთან უკვე გახსნილი იქნებოდა ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელ X-ზე წერს. პირველი კანონმდებელი თავისუფლების ახალი ინდექსი ეხმაურება, რომლის მიხედვითაც ჩვენი ქვეყანა უმაღლეს კატეგორიაშია. საქართველო უსწრებს ევროკავშირის ყველა კანდიდატ ქვეყანას, ნატოს წევრ 6 ქვეყანას და ევროკავშირის 2 წევრ ქვეყანას. ატლანტიკური საბჭოს მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით 164 ქვეყანა 4 კატეგორიად არის დაყოფილი, აქედან მხოლოდ 45-ია შეფასებული როგორც თავისუფალი, მათ შორის საქართველო. 2024 წლის თავისუფლების ინდექსი კიდევ ერთხელ აღნიშნავს საქართველოს მიღწევებს მრავალი მიმართულებით. ინდექსის მიხედვით საქართველო უსწრებს ევროკავშირის ყველა კანდიდატ ქვეყანას, ნატოს წევრ 6 ქვეყანას და ევროკავშირის 2 წევრ ქვეყანას. ეს ყოვლისმომცველი ინდექსი აფასებს 164 ქვეყანას სხვადასხვა კრიტერიუმებით, როგორებიცაა: სამოქალაქო თავისუფლებები, პოლიტიკური უფლებები, სასამართლოს დამოუკიდებლობა, სამართლიანი არჩევნები და უსაფრთხოება. ეს მონაცემები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილებები დამსახურებაზე დაფუძნებული რომ ყოფილიყო, საქართველოსთან უკვე გახსნილი იქნებოდა ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები. საქართველოს თავდასხმა თვალთმაქცური ორკესტრირებული დაშინება, ამ სათაურის სტატიას გამოცემა ბრიუსელს სიგნალი აქვეყნებს. სტატიაში საუბარია უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის გამო ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე. ავტორი წერს, რომ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც ასეთი კანონმდებლობა გავრცელებული, ამას გამჭვირვალობა ჰქვია, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ბრიუსელში კომისია მას უწოდებს პრორუსულ ნაბიჯს, რაც კითხვის ნიშანს აჩენს. სტატიაში ევროპელი ლიდერების მხრიდან ორმაგ სტანდარტზეა საუბარი. ავტორი ასევე სვამს კითხვას, რატომ უნდა მოითხოვონ არასამთავრობო ორგანიზაციებმა გამჭვირვალობის მაღალი დონე მთავრობებისგან, მაგრამ თავად გათავისუფლდნენ ამ პასუხისმგებლობისგან.
Kritika მოხდა საქართველოში უცხოელი აქტორების გამჭვირვალობის შესახებ ეროვნული კანონმდებლობის მიღებას. ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, სადაც ასეთი კანონმდებლობა ამას გამჭვირვალობა ჰქვია, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ბრიუსელში კომისია მას უწოდებს პრორუსულ ნაბიჯს, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს ევროკავშირში. ორკესტრირებული ხმაურისა და გამაღიზიანებელი პარალელების მიღმა ჩვენ მოწმენი ვართ ორმაგი სტანდარტების იდეოლოგიის ხელისუფლების დასაშინებლად, რომელმაც გადაუხვია დასახული მიზნიდან. Ახალი არაფერია, შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად საეჭოა. უპირველეს ყოვლისა საეჭოა იმიტომ, რომ პრორუსულად მოიხსენიო იმ ქვეყნის მთავრობა, სადაც ტერიტორიის 20% 2008 წლიდან რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. სხვა არაფერია თუ არა სამარცხვინო. საქართველოს კანონმდებლობის თანახმად არასამთავრობო ორგანიზაციები ვალდებულნი არიან განაცხადონ მიღებული უცხოური დაფინანსების შესახებ, თუ ის წარმოადგენს ბიუჯეტის 20%-ზე მეტს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ ადმინისტრაციული ჯარიმები ემუქრებათ. ვინმე სერიოზულად თვლის, რომ ეს საფრთხეს უქმნის დემოკრატიას, ევროპული ღირებულებების შელახვას ან სხვა გაჟღერებულ გრანდიოზულ ლოზუნგს, არის თუ არა ეს მიზეზი, რომ ერთხმად ეჭქვეშ დააყენოს ვინმემ საქართველოს მძიმე ბრძოლით მოპოვებული კანდიდატის სტატუსი და გაფართოების გზა გადააქციოს პოლიტიკურ შანტაჟად. ეს ერთხმად გაჟღერებული კონსენსუსი უფრო შემაშფოთებელია, რადგან ფარისებლობაა. მართლაც, მაშინ როცა ევროკავშირი ემუქრება საქართველოს, ის საეჭვოდ დუმს, როდესაც სლოვენიის მთავრობა ტელევიზიებს არბებს. ევროკავშირი ასევე დუმს, როდესაც ესპანეთის პრემიერი სასტიკ კამპანიას იწყებს სასამართლოსა და პრესის წინააღმდეგ, რადგან მის მეუღლეს კორუფციაში დასდეს ბრალი. ისეთი ბუნდოვანი ცნებების ჩრდილში, როგორიცაა ევროპული ღირებულებები, დემოკრატიული პრინციპები ან კანონის უზენაესობა, ძალიან ბევრი ევროპელი ლიდერი, როგორც ჩანს, გულმოდგინედ ეკიდება სხვის ბრძოლას, ხოლო ცინიკურად უგულვებელ ყოფს საკუთარს. ისინი თელავენ ძირითად დიპლომატიურ პრაქტიკას და ერევიან ეროვნულ პოლიტიკაში, როგორც ამას გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი გულმოდგინედ აკეთებდა, მორიგი უხერხული და ამას ზრზენი ნაბიჯით. ის ადანაშაულებდა საქართველოს მთავრობას მათი მოქალაქეების ევროპული ოცნების დაბლოკვაში. ხაბეიშვილი წავიდა სააკაშვილის პარტიის გზაკი თინა ბოკუჩავამდე მივიდა. ნაციონალურ მოძრაობას ისევ ახალი თავმჯდომარე ხავს. უკვე ყოფილმა პორტფელი ახალს თავად გადააბარა, წასვლის მიზედად კი ჯანმრთელობის მდგომარეობა დაასახელა. წელიწადნახევრის შემდეგ ლევან ხაბეიშვილი თავმჯდომარეობის ნაცვლად პოლიტსაბჭოს ჩაიბარებს. ექიმების კასრი რეკომენდაციით ჩემთვის 2-3 თვის განმავლობაში ფაქტობრივად აკრძალულია რეჟიმში მუშაობა. მე მინდა ყრილობა შევთავაზო ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარედ. თინა ბოკუჩავას კანდიდატურა, ასევე ყრილობას მინდა შევთავაზო ჩემი თავი, როგორც პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარის კანდიდატურა. ცხადია, მე ყველა პოლიტიკურ განაცხადებაში ვიქნები ჩართული ჩვენს გუნდთან ერთად. მე გპირდებით და განსაკუთრებით ვპირდები ახალგაზრდებს, რომლებმაც მართლაც გვაჩვენეს სიმამაცის, თავგანწირვის და შეუპოვრობის მაგალითი, რომ მე ყველაფერს გავაკეთებ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს გააკეთებს, თითოეული ჩვენგანი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანას მოუტანოთ საერთო ეროვნული გამარჯვება. ჩეხება უცხოეთის სიახლეებს. ევროკავშირის ქვეყნებში ევროპარლამენტის არჩევნები მიმდინარეობს. დღეს ჯერი ესპანეთზე, იტალიასა და სლოვაკეთზე, სადაც წინასწარი გამოკითხვებით ультраმემარჯვენე პარტიები ლიდერობენ. ამავე იდეოლოგიის პარტიამ ნიდერლანდებიდან გუშინდელი ეგზიტ პოლებით მნიშვნელოვან შედეგს მიაღწია, თუმცა მათზე წინარიან მემარცხენეთა და მწვანეთა კოალიცია. ხოლო ევროკავშირის არჩევნები უკვე საფრანგეთში, საბერძნეთში და კიდევ რამდენიმე სახელმწიფოში ჩატარდება. საარჩევნო პროცესი კი 6-დან 9 ივნისამდე ევროპული გაერთიანების 27 ვე ქვეყანაში იმართება. 373 მილიონამდე ადამიანი ევროკავშირის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში 720 დეპუტატს 5 წლის ვადით აირჩევს. დანის პრემიერ-მინისტრს თავს დაესხნენ შემთხვევა კოპენჰაგენში მოხდა. უცნობი მამაკაცი მეტე ფრედერიქსენს ფიზიკურად გაუსწორდა. სამართალდამცავი უცხობის მიერ გავრცელებული ინფორმაციით თავდამსხმელი დაკავებულია, თავად პრემიერს კი მომხდარზე კომენტარი არ გაუკეთებია. ფაქტს ევროსაბჭოს ხელმძღვანელი გამოეხმაურა და თავდასხმას ხთალი აგრესია უწოდა. აბრუნდეთ საქართველოში შავი ზღვის ფსკერის გეოფიზიკური და გეოტექნიკური დეტალური შესწავლა. საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის სასესხო შეთანხმება გაფორმდა. პროექტი შავი ზღვის ფსკერის დეტალურ შესწავლას ითვალისწინებს ასევე ტექნიკურ დახმარებას იურიდიულ და ფინანსურ საკითხებში.
დღეს ხელი მოეწერა 32.4 მილიონ ევროს დაფინანსებას, რაც არის პირველი ფაზა პროექტისა, რომელსაც მსოფლიო ბანკის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი აფინანსებს. აღნიშნული თანხები მოხმარდება შავი ზღვის ფსკერის შესწავლას და გეოტექნიკურ ანალიზს, რაც აუცილებელი კომპონენტია, რათა მოხდეს ამ პროექტის განვითარება. ეს არის ძალიან ამბიციური ინიციატივა, რომლის მიზანია სამხრეთ კავკასიის, სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპასთან დამაკავშირებელი ელექტროენერგიისა და ოპტიკურ ბოჭკოვანი პარალელური წყალქვეშა კაბელის კავშირების განვითარება. არსებითად, შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი გაუმჯობესებს ენერგოუსაფრთხოებას და დეკარბონიზაციას, ასევე გაამყარებს ციფრულ დაკავშირებადობას ხარჯების შემცირების პარალელურად. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მთავრობასთან ერთად ამ პროგრამის განხორციელების შედეგად გაიზრდება ეკონომიკური განვითარება, დაკავშირებადობა და გამყარდება რეგიონული ინტეგრაცია. რეგიონალური დონის პროექტია, რომელშიც ჩართულია არაერთი ქვეყანა. პროექტის განხორციელება ხელშეუწყობს როგორც საქართველოს, ასევე ევროკავშირის ენერგოუსაფრთხოების გაძლიერებას და ფაქტობრივად პროექტი საშუალებას მოგვცემს კიდევ უფრო მეტად წავახალისოთ საქართველოში განახლებადი ენერგიების წარმოება. სწავლება გელათი 2024 დასრულდა. მიზანი ოპერაციის რაიონში მანევრის, ცეცხლისა და ძლიერი საინჟინრო ეფექტების ინტეგრირებით საკვანძო ადგილმდებარეობის შენარჩუნება იყო. სწავლების დასრულების შემდეგ ბრიგადის გენერალი კობა გრიგოლია სამხედრო მოსამსახურეებს შეხვდა, მათ პროექტის წარმატებით დასრულება მიულოცა და სიგელები გადასცა. გელათი 2024 სწავლების საველე კომპონენტს წარმოადგენდა 31 ბატალიონის ბრაო ტაქტიკური ასეული, რომელიც 10 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ორფოლოს ტაქტიკურ საწნელ ველზე. წვნის პერიოდში ძირითადად ხარს უჭერდნენ სხვადასხვა ფუნქციები, როგორიც არის არტილერია, მექანიზირებული ქვედანაყოფი, ტანკისტები, სოციული ჰაერსაწინააღმდეგო ინჟირები და სხვადასხვა გვარეობის ქვედანაყოფი. ალფა ასეულის ტაქტიკურმა ჯგუფმა განახორციელა საველე სიტუაციური სწავლება ორფოლოს პოლიგონზე, რომელიც მოიცავდა მოწინააღმდეგის მობრუნებას სასურველი მიმართულებით და საკვანძო ადგილმდებარეობის შენარჩუნებას. სწავლებაში ქვედანაყოფებს ხარს უჭერდა დასავლეთ სარდლობის სხვადასხვა გვარეობის ქვედანაყოფები. ქვედანაყოფმა საბოლოო ჯამში წარმატებით გაართვა ოპერაციას თავი და მზად არის შემდგომი ამოცანის შესასრულება. იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის მიერ რესტავრირებული ქურაშის ოთხთავი ეცერის თემში დაბრუნდა. ეროვნული არქივის რესტავრატორები წიგნის რესტავრაციაზე და კონსერვაციაზე 18 თვის განმავლობაში მუშაობდნენ. ეტრატზე შესრულებული ხელნაწერები 151 ფურცლისგან შედგება და მასში შესულია გიორგი მთაწმინდისეული რედაქციის ოთხთავი. წიგნს სხვადასხვა პერიოდის ანდერძ მინაწერებიც ახლავს. 18 თვის განმავლობაში მიდიოდა ამ დოკუმენტზე მუშაობა, მისი სრული რესტავრაცია, გასუფთავება, დამუშავება, ყდის მისი შემკობა და დღეს მოხარული ვარ, რომ მეც მონაწილე ვარ ამ პროცესის, როდესაც სოფლის მკვიდრთ გადაეცემათ და უბრუნდებათ ის სახარება, რომელიც აქ საუკუნეებია იყო. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმ ქურაშელებს, ვინც პირველად მისცა სახელმწიფოს ნებართვა, რომ ხეობა დაეტოვებინა ამ ხელნაწერს. ჩვენთვის იმ რამდენიმე ამ კუთხის შვილისთვის, ვინც თავდებად დაუდექით ამ პროცესს, დიდი პატივი იყო ამ როლის შესრულება და დიდი ბედნიერება დღეს, რომ სახარება კვლავ წმინდა გიორგის ტაძარში ქურაში დაბრძანდა. იუსტიციის სამინისტროს ეროვნულმა არქივმა ზუსტად 18 თვის წინ აიღო პასუხისგებლობა ზემოეცერის თემის, კერძოდ ქურაშის ოთხთავის სახარების რესტავრაციის და ჩვენ შევასრულეთ უმაღლეს დონეზე აღნიშნული პროცესი. თითოეული ასო არის აღდგენილი, უძვირფასესი ხელნაწერია. გარდა იმისა, რომ თვითონ არის მე-12 საუკუნის ხელნაწერი, ზედ არის ძალიან დორი წარწერა, რომელიც არის უძვირფასესი ისტორიული წყარო იმისით, თუ რა ხდებოდა შუა საუკუნეების განმავლობაში, მთელი საუკუნეების განმავლობაში საქართველოს ამ კუთხეში და შიგნით არის ჩანართი ფურცელი, რომელიც არის მე-9 საუკუნის პალიმფსესტი.
Kartuli tweet propadoba, sequest sagan manatlebo programmas from El Sakar to Sapatriarcosada, Metsnebetere Nuli Academies, Harda Jerit Taito. Program it Catalisinabuli, Lexia with the Shemok Medabit Saramobim, Telequarin Smashtabit, Summit Liskan Mobashi Chatardeba. Irwell Shahodra, Pilisi Sahansipo University Chichatarda. Saris Projecti, Pirulesat, Ahalgas Dubisatus, Saris Projecti, Imadaminibisatus. Უყვარს და აინტერესებს ჩვენიერის წარსული, ჩვენიერის საგანძური და უნებრივია ჩვენი დედა ეკლესიის მოთავებით იწყება პროექტი, რომლის ფარგლებში ცნობილი ქართველი მეცნიერები, მკვლევარები წაიკითხავენ საჯარო ლექციებს იმ თემატიკაზე, რა თემატიკაც ქართული ერის საგანძურს ეხება, ქართული ერის სიძველეებს ეხება. პროგრამის, ესე იგი, მიზანია, რომ საქართველოს მოსახლეობას კიდევ ერთხელ შეახსენოს და დაეხმაროს გაცნობიერებაში იმისა თუ ჩვენი ისტორიის მანძილზე რა იყო ის უმნიშვნელოვანესი ეტაპები, რომელთაც განსაზღვრეს ჩვენი ეროვნული ღირებულებები და ჩვენი ფასეულობები. ეს გაგრძელდება სამი წლის მანძილზე და 2026 წელს განსაკუთრებით ეს აღინიშნება, დაგვირგვინება იქნება, რადგანაც ეს წელი არის საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წელი. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში სამი ინფრასტრუქტურული პროექტი დასრულდა. რეაბილიტირდა სოფელ ბუკის ციხის ცენტრი, სოფელ ჯვარცხმის ცენტრში მინი სტადიონი და სკვერი, მოეწყო საბავშვო სივრცეც. ასევე სრულად რეაბილიტირდა ბუკის ციხის საჯარო სკოლა. პროექტები ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის მერმა გურიის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილესთან და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მოინახულა. აღნიშნული პროექტი დაფინანსდა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მხარდაჭერით რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან და ორივე სოფელზე ჯამში გამოიყო 500,000 ლარზე მეტი. ასევე სოფელ ბუკისციხეში დავათვალიერეთ სრულად რეაბილიტირებული სკოლა, რომელიც დაფინანსდა მუნიციპალური განვითარების ფონდიდან და აღნიშნული სკოლის რეაბილიტაციის ჯამურმა ღირებულებამ შეადგინა 3 მილიონ ლარზე მეტი. ჩვენ ადრე ეგ სტადიონი არ ჰქონდა აქ და ახლა გავიწეთ ეს გავილამაზეს, რამაც დიდი სიცოცხლე შეძინა ამ ჩვენ სოფელს.